დღეს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომა არ შედგა და არ მომეცა საშუალება გამოსულიყავდა მეთქვა ჩემი სათქმელი. ჩვენ მზად ვართ შესაბამის საპარლამენტო კომიტეტში კიდევ ერთხელ მივიდეთ, რათა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია საჯარო ტრიბუნიდან, რადგან ეს ცდება ერთი და ორი ადამიანისა თუ ინსტიტუტის საკითხს და ეხება მთლიანად ქვეყანას და ამასთან ძალიან მაღალია საზოგადოების ინტერესი. ველოდებით კონკრეტულ შემოთავაზებას უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოსგან უახლოეს დღეებში. იმედია მალე გაირკვევა სიმართლე და არ შეიქმნება ვითარება შემდგომი გაუგებრობისა და სპეკულაციებისთვის. გამოშვედობის აქვს კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვედ ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა. ჩვენ ვართ ორკესტრირებული შეტევის მსხვერპლი, შეიძლება ითქვას იძულებითი ნაბიჯი გადავდგით, რომ დაგვეტოვებინა ბანკი, მაგრამ ჩვენს ღირსებას და სამართალს ჩვენ არ დავთმობთ. ამ სიტყვებით დატოვა დღეს პარლამენტი TBC ბანკის დამფუძნებელმა მომკა ხაზარაძემ, თუმცა ვინახორციელებს მათ წინააღმდეგ ორკესტრირებულ შეტევას არ დაუკონკრეტებია. მთელი დღის განმავლობაში სალოე მეცხვარიშვილი ადევნებდა თვალს პარლამენტში TBC ჯგუფის დამფუძნებლების და კობა გვენეტაძის ვიზიტს. იამ სიტყვას ვიზიტს შეგნებულად ვიყენებ, რადგან კომიტეტი ჩაიშალა საზოგადოებამ, ვერც ეროვნულ ბანკს, ვერც მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ვერ მოუსმინეს. სალომე, საღამოშვედობის, მე დავიწყოთ და მივყვეთ ქრონოლოგიურად, როგორი შტაბეშთება დაგჭა შენ დღეს კობა გვენეტაძის პარლამენტში არავინელოდა, გუშინდელი განცხადების აღქმა იყო თუ არა ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, სხვა? ბექა, მინდა გითხრა, რომ დავიწყო იქიდან, რომ დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომა იყო საკმაოდ ხმაურიანი და პრინციპში ეს მოსალოდნელიც იყო საქმის რეზონანსულობიდან გამომდინარე, იყო მედიის სრული მობილიზაცია და ჩვენ ვიდექით მეხუთე სართულზე, სადაც არის დარგობრივი ეკონომიკის პოლიტიკის კომიტეტის, ასე ვთქვათ, ხდომის დარბაზი და ველოდებოდით ლიფტთან უშუალოდ დღის მთავარ პერსონაჟებს, გულისხმობ ბადრი ჯაფარიძეს და მამუკა ხაზარაძეს, და ძალიან დიდი მოულოდნელობა ბა იყო, როდესაც ლიფტის კარი გაიღო და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი შეხვდა კობა გვენეტაძე. დიახ, იმიტომ რომ ჩვენ სწორად აღნიშნე შენ გუშინდელი განცხადების შემდეგ მას აღარ ველოდებოდით პარლამენტში, თუმცა შემდგომ თავად კობა გვენეტაძემ განმარტა, რომ ჩვენ არასწორად გავიგეთ ეროვნული ბანკის განცხადება. შეგახსენებ, რომ გუშინ კობა გვენეტაძის და ამ უწყების განცხადებაში აღნიშნული იყო, რომ მათ არ მიაჩნიათ მიზანშეწონილად TBC ბანკის საქმის განხილვა ასე ღიად საჯარო ხდომაზე, რადგანაც ეს დააჟარალებს ბანკის და არამხოლოდ ბანკის ინტერესებს. შეგვიძლია მოვისმინოთ ზუსტად რა თქვა დღეს კობა გვენეტაძე? არ დაგეთახმებით, რომ მე არ ვაპირებდი ამ ხდომაზე მიღებას, არსად არ თქმულა ეს ეროვნული ბანკის განცხადებაში. თხოვთ ყურადღებით წაიკითხოთ. ჩვენ მივაწოდეთ არგუმენტირებული მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ რატო ვთვლიდით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით განხილვა პარლამენტის კომიტეტზე არ იყო მიზანშეწონილი. მეორე საკითხი ბანკთან დაკავშირებით, პირველ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ასევე მივაწოდეთ არგუმენტირებული პოზიცია, რომ ჯერჯერობით არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია იმისათვის, რომ ამ საკითხზე ვისაუბროთ. მიუხედავად ამისა, როგორც ჩანს, კომიტეტმა არ გაითვალისწინა ეს მოსაზრება და ხდომა ისევ ჩანიშნულია, და აქედან გამომდინარე, რადგანაც კომიტეტმა არ გაიზიარა ეს მოსაზრება, ხდომა ჩანიშნულია, მე მოვედი თუ მოვლენებს ქრონოლოგიურად გავყვებით, კობა გვენეტაძის შემდეგ პარლამენტში TBC-ის თანადამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე გამოჩნდნენ. მედის ინტერესი საკმაოდ მაღალი იყო, ამიტომ ვეცადეთ კომენტარი კომიტეტის დაწყებამდეც მოგვეპოვებინა, თუმცა უშედეგოდ. ბექა, სხვათაშორის უნდა გითხრა, რომ TBC ბანკის აქციონერები, როგორც ჩანს, ისე დავაბნიეთ, რომ მამუკა ხაზარაძე მეხუთე სართულის ნათლად მეექვსე სართულზეც დააპირა ასვლა. ეს ისე ლირიული გადახვევა, რაც შეეხება საქმეს დარგობრივ კომიტეტმა განხილვა დაიწყო, თუმცა დეპუტატები ვერ ჩამოყალიბდნენ, როგორ ფორმატში გაეგრძელებინათ დისკუსია ღია თუ დახურულ ხდომაზე, რადგან ეროვნული ბანკის თავმჯდომარემ საკუთარ გამოსვლაში მიანიშნა, რომ საქმის ღიად განხილვა TBC-სა და ფინანსური ინსტიტუტების დაზიანებას გამოიწვევდა. მოკლედ, ფორმატის შესახებ კამათმა დაახლოებით 40 წუთი წაიღო, შემდეგ იყო შესვენება, ბოლოს კი დარგობრივმა კომიტეტმა ხდომის დახურვის გადაწყვეტილება მიიღო, რასაც არ დაეთანხმნენ უმცირესობის წევრები და ხდომა ჩაიშალა. როგორ იყო თავად TBC-ის შეფასებები კომიტეტის დასრულების შემდეგ? ჩვენ მოვისმინეთ პირდაპირ ეთერში, გაკეთდა თუ არა დამატებით კიდევ კომენტარი ბადრი ჯაფარიძის სატელევიზიო კომენტარი, მაგ მომენტში ვერ მოასწარი, თუმცა საქმის კურსი მიდიოდა, ასე ვთქვათ,
დიდი მობილიზება იყო იქ ჟურნალისტებს. სხვათა შორის გაგვიმართლა და დღეს ზუსტად ჩვენ ეთერს დაემთხვა მათი გამოსვლის კადრები და ჩვენმა მაყურებელმა პირდაპირ ეთერში იხილა ეს. ჩვენ აქ მოვედით იმისთვის, რომ გვეთქვა სიმართლე. თქვა თბილისი ბანკის თანადამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ პარლამენტის კომიტეტის ჩაშლის შემდეგ, თუმცა ფაქტია ის დღეს სიტყვით პარლამენტის წინაშე არ გამოსულა, ამიტომ ასე ვთქვა, საკუთარი სიმართლის დაცვის შესაძლებლობა არ მიეცა. თუ კომიტეტის დაწყებამდე თბილისის დამფუძნებლები კომენტარებისგან თავს იკავებდნენ ხდომის დასრულების შემდეგ, საკმაოდ კრიტიკულები და მწავეებიც აღმოჩნდნენ. ორკესტრირებული შეტევა, იძულებითი ნაბიჯები ბანკიდან წამოსვლის შესახებ, ასეთი იყო ის გზავნილები, რომლებიც კომიტეტის დასრულების შემდეგ თბილისის თანადამფუძნებლებმა გააკეთეს. ამასთან ისინი არ დაეთანხმნენ ეროვნული ბანკის განცხადებას, რომ თბილისის საქმის ღიად განხილვა ბანკს და საფინანსო ინსტიტუტებს კიდევ უფრო დააზიანებს. კატეგორიულად არ ვეთანხმები ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებას, რომ ესე თქვა, რაიმე ზიანი შეიძლება მიყენებოდა ჩვენ აქ გამოსვლას და ესე თქვა, სამწუხაროდ კომიტეტი დაიხურა, რამე თუ ზიანი, რომელიც შეიძლება მიყენებულიყო ესე თქვა ტიბისიზე და მთლიანად საქართველოს იმიჯზე, ჩვენ აქ არა ვართ როგორც კერძო ბიზნესმენები მოსულები, საკეთი არ ეხება მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეს, აღარ ეხება ტიბისის, ეს ეხება ქვეყნის რეპუტაციას, ჩვენ ვართ ორკესტრირებული შეტევის ესე თქვა, სხვერფლი შეიძლება ითქვას. იძულებითი ერთი წამით. იძულებითი ნაბიჯი გადადგეთ, რომ დაგვეტოვებინა ბანკი, მაგრამ ჩვენ ღირსებას და სამართალს ჩვენ არ დახვდით. პულის გათეთრების შესახებ საქმის აღძრის თაობაზე განცხადება პროკურატურის მიერ მიაყენა დიდი ზიანი არამხოლოდ კონკრეტულ ინსტიტუტს, არამედ ქვეყანას, იმის გამო, რომ იმ ტრანზაქციებს, რომელზეც საუბარია, არანაირი კავშირი არ აქვს, ვერ ექნება პულის გათეთრებასთან. ანუ რეალურად სალომე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებამ გამოიწვია ის, რომ დღეს ხდომა დაიხურა და შეიშალა. ფაქტობრივად ასე გამოვიდა ბექა. ყოველ შემთხვევაში წამყვანი კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია სწორედ კობა გვენეტაძის განცხადებას დაეყრა, იმასთან დაკავშირებით, რომ მან თქვა, რომ ეს ხელს შეუშლის და დააზიანებს თბილისის და არამხოლოდ თბილისის, არამედ ზოგადად ფინანსურ სისტემას. აქ კომიტეტის დასრულების შემდეგ ასევე გაკეთდა სხვა პოლიტიკური განცხადებებიც და რომან გოცირიძემ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრია, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გადაყენების საკითხიც კი დააყენა. თუმცა იყვნენ აქ პარლამენტარები, რომლებმაც თქვეს, რომ ისინი მზად არიან უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ფორმატში მოუსმინონ თბილისი ბანკის თანადამფუძნებლებს. საუბარი დახურულ ფორმატზეც, მომავალში თუ ამის აუცილებლობას დაინახავენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს შემდეგ გადაწყვეტილების მიღების მოტივაცია გახდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ გამოთქმული მოსაზრება იმ საფრთხესთან დაკავშირებით, რაც მის მიერ ამ დიალოგში შესვლა შეიცავდა. მე შემიძლია მოუსმინო ბატონ ჯაფარიძესაც, ხაზარაძესაც, მოუსმინო მათი არგუმენტები და პროფესიული განხილვა ჩვენს კომიტეტში, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში შეიძლება შედგეს ადრეც კი და დღესაც დავადასტურებ. ეს არის მოლაპარაკების საგანი, თარიღზე ჩვენ შევთანხმდებით. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დაიშალა ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი, მისი პრეზიდენტი დღეს არის ივანიშვილის მძევალი. ეს არის ფაქტობრივად ამ გარემოებათა თქვე. მან დაკარგა ყოველგვარი მორალური უფლება, რომ იყოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი. ჩვენ ყველგან გავაგზელებთ საფინანსო კომიტეტსაც მივმართავთ, რომ მანაც მოუსმინოს ამას და არ შევწყვეტ ცდელობას ყველა ინსტრუმენტის გამოყენების, სანამ ყველა არ მოიჭრის თავს ისე, როგორც დღეს აქ საპარლამენტო უმრავლესობა მოიჭრა თავი. ეს იყო მოკლე შეჯამება იმ მოვლენების, რომელიც დღეს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე განვითარდა. საბოლოო ჯამში კითხვები მაინც კითხვებად დარჩა. ვერც ის გავიგეთ მამუკა ხაზარაძისგან, ვინ ახორციელებს ორკესტრირებულ შეტევას თბილისზე, ვერც ის რატომ დაინტერესდა ფინანსური მონიტორინგის სამსახური 10 წლის წინანდელი ტრანზაქციით. იმედია საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე, თუ ის ღია იქნება, არსებულ კითხვებზე პასუხებს საზოგადოება მიიღებს. მადლობა სალომე სხვარიშვილს ამ ჩართვის დღეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობისთვის. ისევ TBC ბანკის თემით განაგზობთ გამოშვებას. TBC ბანკის თემას ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო გამოეხმაურა. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს ყურადღებით აკვირდება და აცხადებს, რომ საკითხის გადაჭრასა და იმას თუ რა განმარტებები გაკეთდება ამასთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საქართველოს იმიჯზე.
ამასთან როგორც ამერიკის შეერთებული შტატების დიპლომატიურ წარმომადგენლობაში აღნიშნეს, საინვესტიციო გარემოს კუთხით მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმაც, რათა უზრუნველყოფილი იყოს ბიზნეს დავების სამართლიანად და გამჭვირვალე წარმოება, განაცხადეს საინფორმაციო სააგენტო აქცენტ სელჩოში. Დღის სხვა თემებით განაგრძობთ გამოშვებას. ამჯერად ეგრეთ წოდებული საოჯახო ტიპის სასტუმროების ასპარეზული წყლის ტარიფის თემაზე უნდა გადავინაცვლოთ. გიორგი პანგანი გვერდება ეთერში. ბატონო გიორგი, საღამოშტოვის მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში დღეს გაიმართა პირველი სამუშაო შეხვედრა, რამე გადაწყვეტილება თუ იქნა მიღებული ამ შეხვედრას და რა იყო საუბრის მთავარი თემა. მოგესალმებით. დღეს გადაწყვეტილება მიღებული არ იყო და ვერც იქნებოდა, რადგანაც ეს იყო ესეთი სახის პირველი შეხვედრა, სამუშაო შეხვედრა, სადაც ჩვენ მოვიწეთ ყველა დაინტერესებულ პირი, მედიის წარმომადგენლები, ჩვენ მოვისმინეთ სხვადასხვა აზრები, ასე ვთქვათ, ჩვენი პროექტი წარუდგინეთ, აუხსენით რა შეგომარეობდა ამ პროექტის არსი. ეს ეხება საოჯახო ტიპის სასტუმროებს. იყო თავიდან ვიტყვით, რომ შეიძლება თქვენს ნებართვით, რომ იყო ბევრი მითქმა მოთქმა და ბევრი კომენტარი გაკეთდა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს გავრცელდება ასე ვთქვათ ყველაზე და ყველაფერზე, მათ შორის იმ პირებზე, რომლებიც სხვადასხვა პორტალების საშუალებით აქირავებენ ბინებს დღიურად, თვიურად თუ წლიურად. ეს ასე არ არის, მინდა თქვა თავიდანვე, ბინების გაქირავებას რაც შეეხება იქ, როგორც იყო საყოფაცხოვრებო ტარიფი, ასევე დარჩება მომავალში საყოფაცხოვრებო ტარიფი, ეს არის ძალიან მკაცრად. რაც შეეხება პროექტს, ის ვრცელდება ეგრეთ წოდებულ საოჯახო ტიპის სასტუმროებზე. ეს ასე ვთქვათ, ინდ განსხვავდება სხვა კატეგორიის სასტუმროებიდან, რომ იქ მუდმივად ცხოვრობენ ამ ასე ვთქვათ სასტუმროს მეპატრონეები. ეს არის როგორც მათი საცხოვრებელი სახლი, ასევე დამატებითი ფუნქცია აქვს უკვე სასტუმროსი და იქიდან გამომდინარე, რომ ამ ხალხის ასე ვთქვათ აღშფოთება გამოიწვია იმ გარემოებამ, რომ ყოველთვის მათ არ აქვთ გაქირავებული ეს ოთახებით ნომრები, მაინც უწევთ მუდმივად არასაყოფაცხოვრებო ტარიფის გადახდა. დღემდე მათ წყალმარგებლის კომპანიები არიცხავდნენ არასაყოფაცხოვრებო ტარიფს სრულ ოდენობაზე. დღეს კი ჩვენ მივდივართ იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მათ ექნებათ ასე ვთქვათ ჰიბრიდული ტარიფი. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს შემდეგს, რომ 20 კუბურ მეტრ სასმოწყალ მოხმარებაზე მათ დაერიცხებათ საყოფაცხოვრებო ტარიფი, რაც არის დაახლოებით 33 თეთრი, ხოლო 20 კუბური მეტრის ზემოთ უკვე ისინი გადაიხდიან არასაყოფაცხოვრებო ტარიფს. სტატისტიკის მიხედვით საშუალო ოჯახის მოხმარება დაუშვათ ხომ არის 16 კუბური მეტრი. ჩვენ ავწიეთ ეს ნიშნული 20 კუბურ მეტრამდე და აი ამ 20 კუბურ მეტრზე გავავრცელებთ საყოფაცხოვრებო ტარიფს. თუ მოხმარება გადააჭარბა 20 კუბურ მეტს, ეს ჩვენ გულისხმობთ, რომ ამ შემთხვევაში წესით და რიგით უნდა იყოს უკვე ასე ვთქვათ დგმურების დგურები უნდა იყვნენ უკვე ამ ფარტში, რადგანაც მოხმარება გაიზარდა და აი ამ უკვე დამატებით კუბურ მეტრებზე ისინი გადაიხდნენ უკვე არასაყოფაცხოვრებო ტარიფს. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ის არის, რომ ეს არის უშინდო შეხვედრა ეს, რომელიც იყო ბიზნეს წარმომადგენლებმა დააყენეს, რომ მას ეკონომიკის მინისტრმას თქვა სხვა გუშინ, რომ არ შეიძლება, რომ თქო კომერციული ტარიფი იყოს საოჯახო და მცირე ტიპის სასტუმროებისთვის. შესაბამისად ამბობდა, რომ არ უნდა იბეგრებოდეს ისე, როგორც იბეგრება დღეს. ეს არის გადაწყვეტა, რომელიც თქვენ გაქვთ. როდის შევა ეს გადაწყვეტილება ძალაში, ეს ჰიბრიდული ტარიფი რა ვადებია? დიახ, პირველ რიგში დავიწყებია, რომ ეს გავეცანი მინისტრის განცხადებას. ის არ ყოფილა ასეთ კატეგორიული, როცა არ უნდა გავრცელოთ. ის საუბრობდა იმაზე, რომ გასათვალისწინებელია ბევრი გარემოება, რასაც აბსოლუტურად ჩვენც ვიზიარებთ, ზუსტად მაგიტომ, რომ არ უნდა გავრცელდეს ეს არასაყოფაცხოვრებო ტარიფი, რაც აქამდე ვრცელდებოდა, ჩვენ მივედით ამ გადაწყვეტილებამდე. ეს არის გამჭოლი ტარიფი, ანუ ჰიბრიდული დარიცხვა იქნება, არ განსხვავებ მაგათ ელექტროენერგეტიკის სექტორისგან. ჩვენ გვინდა, რომ ეს მარტის თვის ბოლომდე უკვე დავასრულოთ ამაზე მუშაობა და ავამოქმედოთ. თუმცა ჩვენ დღეს რაც დავიწყეთ ეს საჯარო განხილვები ამას გავაგრძელებთ. გვექნება კიდე ერთი ნამდვილად, ასე ვთქვათ, ნამდვილად გვექნება კიდე ერთი შეხვედრა სამუშაო გარემოში იმ პირებთან, ვისაც უშუალოდ გავრცელდება ეს და ვისაც არის ეს ყველაფერი დაწერილი, ეს რეფორმა. მოვისმენთ მათ პოზიციასაც, შეიძლება რაღაცები შეიცვალოს გარკვეული ცვლილება განიცადოს პროექტმა, თუმცა ზოგადად აი ეს ვექტორი, რაც ჩვენ ავირჩიეთ რა მიმართულებაზე ჩვენ მივდივართ, ფიქრობ, რომ არის ძალიან სწორი. კი ბატონო, დიდი მადლობა. გიორგი ფანგანი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. უშუალოდ და განაგზობთ ეთერს. 2018 წელს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა 316 საქმე განიხილა. ამის შესახებ BMG-ს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში განუცხადეს. მათი თქმით, გასული წლის განმავლობაში სულ 167 შუამდგომლობა დასკვნა და რეკომენდაცია გაიცა მათ მიერ. ამასთან, როგორც BMG-ს
Business Ombudsman's apparatus Chigano Martes or at Strom Medicine Memorial of Statistics Michaduit, Kerdu Sector of the Shirat, Pinas, the Samistrostan, the Samistroshishem, most structure of Tantrum Gonobist Honit, Nimarta Dotra Cheke, Boretas Tramets, Apparachimia, Chinatrum, or at Tramets, Business Garamos, Nimartula Bitum Taurgamus, other Cheva, Moknitsas, and Matlu System, Business Diabis, Epicura Gada Satsquat, Eurocratia, Sajero Sector, Sasho, or Gold Shida, Business, Adequaturida, Proportionally Regulatia. Nestle ideas for Jumsagari, it is Amishes have informatias, Nerbek out celebs, company of Shore, small parake, Bebishet, what is Mizizaki Gamutsema, Pasasa Helebs, or business subject, Shore, small parake, Bebida, Hobbit Naho, or its Miss Ganmolovash, Dinare of Tatumsa, passes Gamushet, Ahmeva, Vershet, Gatser, Serbeka. A good Gamutsema, Saubris, Sparwats, Hadebs, Amit Abza, ideas for Jumi, Molaparake webs. Arausten at Armwebs, informatis to his ideas for Jumi, Shesas, Lugakidos, and Akov Shirebit, informatio retestram, it is October, Shigautsel. Პირველი იანვრიდან 11-დან 13 წლის გაზზე მომუშავე ავტომობილები ინსპექტირების გავლილობის შემთხვევაში დაჯარიმებას ექვემდებარებიან. იმ შემთხვევაში თუ მძღოლებს ტექდათვალიერების დამადასტურებელი დოკუმენტი არ ექნებათ 100 ლარი დაჯარიმდებიან. შეგახსენებთ, რომ რეგლამენტის მიხედვით 17 და მეტი წლის აირბალონებზე მომუშავე მანქანებს ტექდათვალიერების ვალდებულება 2018 წლის 1 იანვრამდე ჰქონდათ. 14-დან 16 წლის ავტომობილებს 2018 წლის 1 ივლისამდე, 11-დან 13 წლის ავტომობილებს კი 2019 წლის 1 იანვრამდე. ხოლო ყველაზე ახალი 1-დან 10 წლის ავტომობილებისთვის აბოლოვა და 2019 წლის 1 ივლისია. Polyethylene's park is a crucial part of the debacle. The Dorothy's climatic spirit is polyethylene's park is armed by imported realizations. I can tell you that the Albert Chanxelian, my BMG Sutra business is not in his freedom. Gada was the Bazemot Honar Sebos Tumza, Tarihim, Argada, it's a Shagak Senate, Polyatin and his park, and we set up over the war at the Stramed, it's the Spiroli of Nobrid and Dai, Tomet of Zeko Hanashi, Kutmet Mikrons and Aklebisiski's park, and it's armed by imported Arializatia, Jesuduli. Sursa Ceron Ulis Agent of Spilis Zakal Samsuris Inspector Bich Gupan, Akor Fabricata Visats Amoshe Pesemada Shia Motomatics Novit Inspector Visas Gamul in the Scrak Critical Show Sabamo Bassin, Tarogian Urinon of Vizdaro, Sursatis, Shenahuis, Sarmo Bagada Mushebis, Arasatan, Adopiro Bepi, Korozire Buldan at Garebida Sashemdek, Sursa Ceron Ulis Agent of Snobit Gamul and Dargo Ebsgamo Business Operator, Tajarim Dada Satsarmo Process Show Cherda. Samsukoro Chestom, Chest, Inagamusheba Shaman, Bosakonditro, Mother Tis Potokolajimo Pamit. A quick idea of Tolgan Mortarom, Arnishun Sarmo, Basara Pedio, Sir to Sakonditro, Satarmo, Mada, Tan Romelitz, Mahmarable Bistris, Mada, Saheli, Taris, Nobiliak, Sauber, Shepese, Madaze, Romelitz, Nahior, Fabrica Tebis, Sarmo, Belia. Low business Temidian of Gamusha, Baski, Satamasha, Bism Sarmo, Belma Company, Geoto, Ismakar, to Bazar, the operator, Ramdeni Metalia, Dietro, Exit, in company, rebranding, Shedegat, Mogotova, Rukubikis, Brandis, Kreshka, Zela, Kubik, Masu, Sotahnistin. Our products is assortment. The gap to other bars is at all. The business was for a new service armor, but died. The problem is that the circular is at Clevy and Cartwell is at Amosha's armor. Blevy and Temitan Kajo had the interest. The company could be kissed at Armuses to Brown. A hot misfusion. Компания Кубики თავისი ახალი ბრენდებით სურავას 6-7 თვეა რაც ბაზარზე გამოსული ახალი ბრენდით. Ჩვენ ძირითადად პროდუქციის მიმართულებები გახლავთ ხის სათამაშოები, რომელიც თავად დანიშნულებაც არის როგორც განმავითარებელი, ისე საგანმანათლებლო კუთხით. Ყველა თავი კონკურენტი არის ამ ეტაპზე
აზიური ბაზრიდან შემოსული სათამაშოები, რომლებიც სამწუხაროდ უმეტესობა მათგანი მავნე არის. ამის ზუსტად ამის გამო ვიბრძოდით ამდენი ხანი და საბოლოო ჯამში მივახციეთ იმ შედეგს, რომ სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოახდინოს გარკვეული რეგულაციების შემოღება. ძალიან ბევრი ახალი კომპანია გაიხსნა, გამოჩნდა საქართველოს ბაზარზე, რომელიც დაკავებულები არიან სათამაშოების წარმოებით, რასაც მივესალმები, ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხარო ფაქტი არის ერთი, რომ თითქმის ყველა კომპანია არის ეგრეთ წოდებული ჰენდმეიდი, ანუ ხელით კეთდება ეს ყველაფერი, არ არის იქ საწარმოო პროცესები, რაც ძალიან სამწუხაროა და არის ეს ყველაფერი იმიტომ, რომ სხვადასხვა საფინანსო ინსტრუმენტები, რომელიც საჭიროა ზოგადად კომპანიის განვითარებისთვის, არ არის ისე თავისუფლად ხელმისაწვდომი. საცოლო ქსელისთვის ზოგადად სათამაშოები არ არის პირველი კატეგორიის პროდუქტი, სადაც მან ფული უნდა რო ჩადოს. პრაქტიკულად საცოლო ქსელს შენ გადაყვანილი ყავხარ რეალიზაციაზე. ანუ რეალიზაციის პრინციპი რა, რეალიზაციის პრინციპი არის, რასაც გაყიდი იმას მოგცემ, მაგრამ როდის გაყიდი და ვაფშე გაყიდი თუ არა, ესეც კაცმა არის. შესაბამისად, ანუ აქაც ასე თქვა დაუგეგმავი ფინანსური cash flow აქვს, ასე ვთქვა კომპანიას, რაც თავისთავად იწევს ისევ და ისევ იმას, რომ კომპანია ვერ ისკავს, რომ აიღოს დამატებითი სესხი, იქნება ეს ლიზინგი, იქნება თუ სხვა საფინანსო რესურსი. სახელმწიფო შეხედვებში ცოტა გარკვეული პრობლემები გვაქვს. საბავშვო ბაღები ყიდულობენ ქაოტურად სათამაშოებს, არ არის დადგენილი რაღაცა ნორმატივი სტანდარტი. შესაბამისად, წარმოებულმა კიდე ერთხელ არ იცის, რა მოთხოვნას დააყენებს საბავშვო ბაღის შემდეგ წელს, რომ მოემზადოს. მე მესმის, რომ საბავშვო ბაღებს ჭირდებათ როგორც ხის სათამაშო, ისე პლასტმასის სერვილი სათამაშო, სხვადასხვა ტიპის სათამაშოები, ეს აბსოლუტურად კარგად მესმის. მაგრამ რაღაც მომენტში გასათვალისწინებელია ის, რომ საქართველოში ჯერჯერობით ხოლმე ხის სათამაშოები იწარმოება. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ სახელმწიფომ მიიღოს გარკვეული გადაწყვეტილება, რომ ხის სათამაშოების შესყიდვის ტენდერი ცალკე ლოტად გამოყოს, იმიტომ რომ ელემენტარულად სხვა შემთხვევაში ქართული წარმოებელი ვერ მიიღებს მონაწილეობას. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, გეგმები საკმაოდ დიდია, მოლაპარაკება პრაქტიკულად დასრულებული გოგ ჩვენ ჩეხ პარტნიორებთან და წლის ბოლოს სავარაუდოდ უკვე რბილი ხალიჩების საწარმოს გავხსნით. ეს ყველაფერი კეთდება არა მარტო იმიტომ, რომ ჩვენ გარკვეული სარგებელი მივიღოთ, დამერწმუნეთ, მთელი ამ ხნის განმავლობაში რაც სათამაშოების ბიზნესში ვარ ჩართულები მე და ჩემი პარტნიორი, სულ იმას ვთქვით, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იწყებს ამ ბიზნესს, პირველ რიგში დავარიგოთ რა, როგორ უნდა გააკეთოს და ანუ რო არ გადაიყაროს იმ პრობლემებს, ამ პრობლემებსაც ჩვენ ვიდექით ხოლმე. თაგადაცემის ბოლოს Samsung-ისა და Huawei-ის შემდეგ დასაკეთ სმარტფონი Apple-მა წარადგინა. Forbes-ის მიხედვით სმარტფონის პრეზენტაცია უახლოეს მომავალში მოხდება. ასევე ცნობილია, რომ მისი ფასი $2000-ზე მეტი იქნება და მისი სახელი iPhone X Fold-ი იქნება. გამომცემლობა ასევე წერს, რომ Apple მსგავს სმარტფონის გამოშვებას 2011 წლიდან გეგმავს. მეტი დეტალი ამ დროისათვის ცნობილი არა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.